ინო ვიდეოში ვისაუბრეთ მეორე რიგის წრფივ ერთგვაროვან დიფერენციალურ განტოლებებზე და ვახსენეთ რომ შეიძლება გქონდეს არა ერთი ამონახსნი, არამედ რამდენიმე სახის ამონახსნი და ამონახსნების კომბინაციებიც ამონახსნი არის. მაგრამ მოდი ცოტა უფრო კონკრეტული მაგალითი განვიხილოთ და უკეთ დავინახოთ რას ნიშნავს ეს. თქვათ კონკრეტად მაგალითი. y-ის მეორე წარმოებული ამას დამოტებული 5j, y-ის პირველი წარმოებული აა ასე და ამას დამოტებული 6x იგერეკი უდრის 0-ს. აი ეს არის ჩვენი საწყისი განტოლება. მეორე რიგის წრფივი და წრფივი ერთგვაროვანი დიფერენციალური განტოლება. ბევრი-ბევრი ეპითეტი აქვს ამ განტოლებას. ახლა როგორ შეიძლება ამის ამოსახსნა? რა შეიძლება გავაკეთოთ ამის ამოსახსნელად? მოდი, ასეთ რამეს დავფიქრდეთ. აქ რა მოაქვს? აქ მოაქვს y-ის მეორე რიგის წარმოებული, ხო? აქ არის y-ის პირველი რიგის წარმოებული და აქ არის თვითონ y. რა მე ფუნქცია ხומר არის ისეთი? ანუ ხარ შეიძლება იქ რაღაც ჩავაგდო მაგალითად x² და ასე შემდეგ, მაგრამ სულ სხვა და ს hoànალი რაღაც მიიღება, ხო? ფუნქციების გაწარმო biệtა. აქ რომ x² მექნება, აქ მექნება 2x, აქ მექნება ა უბრალოდ 2. რამე ხომ არ არის ისეთი ფუნქცია, რომელსაც, როცა ვაწარმოებ, შინარსობრივად პრინციპში იგივე ფუნქციად რჩება, შეიძლება უბრალოდ რაღაცებზე მრავლდებოდეს. ასეთი ფუნქცია ალბათ გაგახსენდათ არის e ხარისხად x, ანუ ოილერის რიცხვი ხარისხად x. თუ გააწარმოებ 2 ოილერის რიცხვი, ანუ e ხარისხად x x-ით, მიიღებ ისევ ოილერის რიცხვის ხარისხად x-ს. ანუ მაგალთისთვის რომ ავიღო აქ y-ი ხა მოდი მოდი ესე ვიზამ. მოდი სრაფერით დავწერ. რომ ავიღო რომ y-ი უდრის y ხარეს ხად x-ს. ახლა უბრალოდ y ხარეს ხად x-ი რომ დავწერო არ იმუშავებს იმიტომ რომ y ხარეს ხად x-ის წარმოებული იქნება იგივე, მეორე წარმოებულიც იგივე, ამიტომ აქაც მექნება y ხარეს ხად x-ი აქაც და აქაც და 1 y ხარეს ხად x + 5 y ხარეს ხად x + 6 იე ხარისხად x არ იქნება ნული სტოლი არასწორს, იმიტომ რომ თვითონ იე ხარისხად x ვერ იქნება ნული სტოლი ვერასწორს, ხო? იმიტომ რომ რაღაცა ხარისხად x არის, რანაირ შეიძლება ნული სტოლი იყოს. ამიტომ მოდი ჩავწეროთ, არა იე ხარისხად x, არამედ იე ხარისხად rj x. მაშინ მეორე წარმოებული, ანუ კი უბრალოდ პირველი წარმოებული იე ხარისხად x-ის იქნება rj იე ხარისხად rx, ხო? იე ხარისხად rx-ის წარმოებული არის rj იე ხარისხად rx. იმიტომ რომ j-ერ გაწარმოდა მთელი ფუნქცია და დარჩა იგივე. და მე შეგნით რაც არის ფუნქციაში რთული ფუნქციის წარმოებულით თვითონ ფუნქციაში რაც მაქვს er(x) ეგ გაწარმოოთ და ანუ რთული ფუნქციის წარმოებული გავაკეთეთ და მაგის წარმოებულია r. ახლა ეს რომ გავაწარმოოთ კიდევ ერთხელoverline მეორე წარმოებული რა არის ეგეც გავიგოთ. ესე იგი y-ის მეორე წარმოებული ეს იქნება r^''. r^'' e ხარიშად r(x). კაი ბატონო ესე იგი წარმოებულები ვიპოვე და მოდი ახლა ჩავსვამ და ნახავ რა მომცემს თუ იმუშავებს საერთოდ. ესე იგი მე ვამბობ რომ მეორე წარმოებულიც ნაცვლად მუნდა ჩავსვა ის ამოსახულება, ანუ r კვადრატი. მოდი რაღაც კიდე სხვა ფერი თვითონ ამოსაც. ესე იგი, აა მე უნდა ვქნა ასეთი რაღაცა. r კვადრატ ჯერ y ხარისხად r x, ეს არის პირველი წევრი. ამას დამატებული მეორე წევრი, რომელიც იქნება 5 ჯერ r ჯერ y ხარისხად r x. მესამე წევრი იქნება, უბრალოდ 6 ჯერ y ხარისხად r x. უდრის 0-ს. ეხლა აქეთად რომ გავიტანო y(x) = rx ფრჩხილებს გარეთ. დამრჩება y(x) = rx აი წა rx ფრჩხილებს დამრჩება r² დამატებული 5r დამატებული x, ვაი, რაღაც რაღაც აირია. დამატებული 5r დამატებული x udris 0-ს. ეხლა ნამრავლი მაქვს ხო? ან პირველი ნამრავლი უნდა იყოს 0-ი, ან მეორე, ან ორივე რომ ეს დაკმაყოფილდეს. ვიცი რომ y(x) = rx 0-ვე იქნება, იმიტომ რომ რა ხარისხში წარმოდავიყვანო y ნულს ვერ მივიღებ. შესაბამისად გამოდის, ახედან, რომ r² + 5r + 6 უნდა იყოს ნული. და სხვათა შორის, ამ განტოლებას, რასაც ვიღებთ, აქვს თავის სახელი, ამასაც ოდება მახასიათებელი განტოლება, მაგრამ ესე იგი r²-ს, r²-ს დამატებული 5r-ი და დამატებული 6 = 0. Da, აი ამას უწოდებთ მახასიათებელ განტოლებას, ესე იგი. და უბრალოდ ეს უნდა იყოს 0, ანუ აქედან შემიძლია ვიპოვო r-ი. ა აქედან r-ი რა იქნება? ნუ მარტივად ამხსნადი არის ეს. შევიძლია უბრალოდ დავშალოთ ესეც გამრავლებად, მექნება r+2 გამრავლებული r+3-ზე, ხო? u(r)0-ს. და აქედან გამომდინარე r-ი იქნება n-2, n r-ი იქნება -3. ესე იგი გამოგვივიდა, რომ ჩვენი y-ი y-ი ანიქნება e-ს ხარიშად -2ჯერ x ხო? მოდი, ოღონდ ეხლა ამას წავშლი და ratom წავშლი, ეხლა მიხვდებით ალბათ. ესე იგი, როგორც ვთქვი, ცოტა შორს და წერი. e-ს ხარიშად -2x, პირველი პასუხი არის -2, მაგრამ მე ხომ ვიცი რომ თუ ასე დიფერენციალურ განტოლებას უწოვე რა გასასახი, მაშინ ნებისმიერ კოეფიციენტ j-ს პასუხიც არის პასუხი. ამიტომ შემიძლია დავწერო, რომ c 1ჯერ იე ხარისხად -2x არის ასევე პასუხი და პასუხების კლასია უბრალოდ. მეtorch ეს საკმაოდ ზუსტადია c1 რაც მინდა ის იქნება, ხო? რაც მინდა ის იქნება რა, საწმის პირობები უნდა მქონდეს რომ დავადგინო. და ასევე მეორე პასუხი ი არის ასევე ტოლი გამოდის y ხარისხად -3x-ის, მაგრამ ამასაც თავის მხრივ შეიძლება რაღაც კოეფიციენტი მიუწერო და eg-იც იქნება სწორი პასუხები, ან რაღაც c2 კოეფიციენტი. და რა ვთქვით ჩვენ, ეს არის თუ არა სწორი ამონახსნი? სიმართლეში არა. იმიტომ რომ ზუსტად ამონახსნი არსებობს. რომელიც გვეუბნება, რომ ეს ამ ამ განტოლების ამონახსნი იქნება ამ ორი ამონახსნის კომბინაცია. და ეგ არის ყველაზე ზუსტი პასუხი. y x-ის, ანუ x-ის ფუნქცია y არის c1-ის დამატებული y = -2x ამას პლუს c2-ის დამატებული y = -3x. ახლა შეიძლება იფიქროთ, რომ ჩამოთვლა მოგიწევთ ამ პასუხების, მაგრამ არა, საკმარისია ის აი ეს ბოლო პასუხი დაუწეროთ. და მორჩა მთლიანი პასუხი გათვალისწინებული გვაქვს, იმიტომ რომ თუ მინდა რომ მხოლოდ პირველი პასუხი გავითვალისწინო, C2 იქნება 0. თუ მინდა მხოლოდ მეორე პასუხი იყოს ჩემი კონკრეტული შემთხვევა პასუხის, მაშინ C1 იქნება 0. და შეიძლება იფიქრეთ რომ მოიცა აქ 2 კოეფიციენტი მაქვს, 2 მოდ მივიწევრი მაქვს და როგორ უნდა გავიგო ეს მოდ მივიწევრები რა არის, მხოლოდ ერთი საწquisი პიროვით. საქმე ისაა რომ მართლაც ვერ გაიგებთ, მხოლოდ ერთი საწquisი პიროვით ამ შემთხვევაში გვჭირდება ორი საწquisი პიროვა. ერთი საწquisი პიროვა მაგალითად როცა x-ი უძრის რაღაცას, რას უძრის y-ი მეオーრო ვთქვა, როცა x-ს უდრის რაღაცას, რას უდრის y-ის პირველი წარმოებული. ან რაღაც ეგეთი. და მაგასაც მომალ ვიდეოებში შევეხებით. ესე იგი, აქ რა გავაკეთეთ, უბრალოდ ვთქვით, რომ აი ეს ექსპონენთა არის ანუ ოილერის ძიღ ხარს ხარ x, არის ძალიან საინტერესო ტიპი, იმიტომ რომ რომ აწარმოებ, ისე თავისთავადია. და მაშინ x-ის ნაცვლად რაღაც კოეფიციენტი じゃ x-ით უმაქვს. წარმოებულები უბრალოდ მრავდება ამ კოეფიციენტზე, ყოველი გაწარმოება უბრალოდ ამრავლებს ამ კოეფიციენტზე. და გამოდის რომ თუ ჩავსვი e ამonaxnis -e -e e სახით, ასე ძე მეორე რიგის წრფივ ერთგვარ განდიფერენციალურ განტოლებაში მაშინ მივიღებ მახასიათებელ განტოლებას რომელიც უბრალოდ უნდა Oldrides ნულს და მანდიდან გავდიგებ რა შეიძლება იყოს კოეფიციენტები და ეგ არის ამათი წრფივი კომბინაცია ანუ აი ამათი ასეთი კომბინაცია არის ჩვენი საბოლოო პასუხი შეიძლება იფიქროთ ხალხო შორის რომ მოიცა კიდევ ხომ არ არის რა მე აღმოჩნდა რომ არა მхлоდესა მაგრამ მაგას ახლა აქ არ დავმკითხებთ